შუადღეს მშვიდობის ძვირფასა ტელემაყურებლებო 12 საათი გახდა ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და 2 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად ვიქნებით ძალიან საინტერესო თემებით დიდად ხალისიანი თქობერ ვიტყვი დღევანდელი ჩვენი ეთერი იქიდან გამომდინარე რომ საკმაოდ დაძაბული მდგომარეობა ამ წუთებშიც უკრაინაში და რაღაცა ჩვენ ვერ მივეცით თავისუფლება რომ დღევანდელი ჩვენი ეთერი ყოფილიყო ზედმეტად ხალისიანი თუმცა არც მოსაწყენის ნამდვილად არ იქნება იქნება ძალიან საინტერესო მე სანამ დავიწყებთ მოკლედ ვიტყვი რაღაცა ნიუსებს რაც ბოლოს ამოვიკითხე ინტერნეტში 25 ადამიანი არის ამ დროისთვის დაღუპული აქედან 9 პოლიციელია და 1 ჟურნალისტი შეტაკებები ამ წუთებშიც მიმდინარეობს მაიდანზე და გუშინდელი ღამის გუშინდელი ღამის არა აი უკანასკნელი ინფორმაციები სანამ შემოვიდოდი ინტერნეტში რაც ნახე და დილის 7 საათის მონაცემებით 241 ადამიანი არის ჰოსპიტალიზირებული სხვადასხვა საინფორმაციო აგენტოები ჯერ კიდევ გუშინ ღამით ავრცელებდნენ ინფორმაციას რომ საქართველოს ორი მოქალაქე არის დაღუპული თუმცა ჩვენი საელჩო უკრაინაში ამას არ ადასტურებს ადასტურებს რომ გარდაცვლილია მხოლოდ ერთი მოქალაქე ჩვენი ქვეყნის ერთი მოქალაქე და ეს გახლავთ 1966 წელს დაბადებული ზურაბ ხურცია ოჯახი ამასთან დაკავშირებით უკვე საქმის კურსშია და ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის სახელით სამძიმარს უცხადებთ ოჯახს მომხდარი გამო. სხვადასხვაშორის უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს უკვე გამოეხმაურა მსოფლიო და თეთრმა სახლმა ოფიციალურ განცხადებას გააკეთა. ჩვენ შეგვიძლია მცირე ამონარიდი წავიკითხოთ. ჩვენ შოკირებული ვართ ინფორმაციით ძალადობისა და მაეთნის მიმართულებით შეიარაღებული სპეცრაზმის გადაადგილების შესახებ. გმობთ ძალადობას ქუჩებში და გადამეტებული ძალის გამოყენებას ნებისმიერი მხრიდან. ძალის გამოყენებით კრიზისის გადაწყვეტა არ შეიძლება და ასევე განცხადება გააკეთა ნატოს გენერალურმა მდივანმა ანდრეს ფოგ რასმუსენმა, რომელიც ამბობს სერიოზულად შეშფოთებული ვარ უკრაინაში ძალადობის განახლებით და კიევში დაღუპულთა შესახებ გავრცელებული ცნობებით. მოვუწოდებ ყველა პარტიას თავი შეიკავონ ძალადობისგან და სასწრაფოდ განაახლონ დიალოგი საპარლამენტო პროცესის ჩათვლით. მოკლედ მთელი მსოფლიო მე მგონია სისტემაა, რომელზეც მთელი მსოფლიო საუბრობს. ყველაზე აქტუალური სიტყვერად გავამხნევოთ ჩვენი მეგობარი უკრაინელები და უსურვოთ გამძლეობა. მე გაოცებული ვარ მათ შემართებით, იმიტომ რომ მიუხედავად ყველაფრისა, გუშინ ღამე მაინც არ დაშლილან ბავშვებსა და ქალებს სთხოვეს, რომ დაეტოვებინათ ტერიტორია, მაგრამ ისინი მაინც მთელი ღამის განმავლობაში იქ იდგნენ და ამიტომ მოჰყვა ამას ძალიან დიდი მსხვერპლი დაშავებულებში არიან ქალებიც ესე. მათი გამძლეობით, მოთმინებით, გამბედაობით და ყველაზე შემაშფოთებელი ის არის, რომ გუშინ უყურებდი სხვადასხვა რუსულ არხებს და ისინი აი ამ ადამიანებს, რომლებიც მე მგონი მესამე თვეა უკვე ესე განან და იცავენ საკუთარ დამოუკიდებლობას რადიკალებს უწოდებენ. სხვადასხვა ჟურნალისტები ეს არის ძალიან შემაშფოთებელი. და მიუხედავად იმისა, რომ გუშინ რამდენიმეჯერ მოხდა ეს სისხლიანი შეტაკება, ასე თქვა, დღეს დილასაც ხალხი შეკრებილია მოედანზე და არ იშლება. ნუ ეს არის რაღაც სოლიდარობას უცხადებს. უსურვოთ გამძლეობა. ატას დღეა დღეს. ხო, დღეს დამჩაგრეთ პარიში, ანონსი ვნახოთ და შემდეგ უკვე შემოგიერთებით. რა არის ჟარგონი და როგორ იყენებენ მას ლიტერატურაში? დღეს ლიტერატურის ბლოკის სტუმარი ჟარგონის ლექსიკონის შემდგენელი ლევან ბრეგაძე იქნება. მალე მოვალ წვიმად. სპექტაკლი, რომელიც ნიკო გომელაურს ეძღვნება. შუადღის ეთერში ნიკო გომელაურს ოჯახის წევრები და მეგობრები გაიხსენებენ. ქართული ხალხური სიმღერები უცხოელების შესრულებით. რატომ მოსწონთ და ვინასწავლით მათ კახურ, სვანურ და მეგრულ სიმღერებს? სანამ შენ წახვალ. კავკასიის მუსიკის ფესტივალი ფენიქსი. კონკურსის მონაწილეები ცოცხალის შესრულებით GDS-ის შუადღის მაყურებლის წინაშე რამდენიმე წუთში წარდგებიან. მოგესალმებით, დღეს 4 შაბათია, რაც ძალიან ასწორებს, რადგან ყოველ 4 შაბათს GDS-ის შუადღის ეთერში ჩვენ გვეჩნდება კულტურის ბლოკი. მაგარი თემები, ბაზარი არა. თემებით. აუ, რა მაგარი პონტია სტუდია. არა, ჩემ მოვაყვა რო ხე. ჩვენს
სტუმართან ერთად აკან ჩაწერნად გავილით, მანამდე უბრალოდ რამდენიმე წიგს წარვადგენ, უცებ ეს არის. სანამ წიგს წარადგენ, ხო მე მგონი უნდა უთხრათ მაყურებელს, რაც არის თემა, თორე იფიქრები რომ გადაირია ეს. კი ბატონო, გიხდით წინა ასე. შუადღის წამყვანები და ჟარგონისათვის, რადგან ჩვენი თემა როგორც უკვე მიხვდა ჩვენი ზურფასტელი მაყურებელი იქნება ჟარგონი, უფრო სწორად ჟარგონი ლიტერატურაში, შესაბამისად წიგნებიც და ჩვენი დღევანდელი საუბრის თემაც იქნება დაკავშირებული ჟარგონთან, სლენგთან და ასე შემდეგ. პირველ წიგნი ეს არის მექანიკური პორტოხალი ენტონი ბერგესის საკულტო წიგნი, რომელიც უკვე 50 წელია გამოცემიდან, რაც ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ, წარმატებულ და პოპულარულ წიგნად მთელს მსოფლიოში. კი, ქართულად სხვათა შორის აქამდეც იყო თარგმნილი ამის მცირე ვერსია, მაგრამ ეს არის უკვე სრული ვერსია, სადაც დართული აქვს თვითონ ენტონი ბერგესის ესეების სიყვარულსა და ბოროტებაზე და თვითონ სიყვარული და ბოროტება ამ წიგნის მთავარი თემა არის, ხო? ძალადობა, ძალადობის ასე ვთქვათ, განიტრალება, შედეგები, რა შედეგი შეიძლება მოყვეს, რა შედეგი შეიძლება მოყვეს თვითონ ძალადობასთან ბრძოლასაც, როგორ შეიძლება ვთქვათ, მორჩილ ზომბად აქციონ სახელმწიფო ადამიანი. მე როდესაც მექანიკურ პორტოხალს ვკითხულობდი, სუ ასოცია მიჩნდებოდა 1984-დან ჯორჯო. კი, რა თქმა უნდა, ერთიც და მეორეც ჟანრულად ახლოს გას ერთმანეთთან და გარდა ამისა, ეს არის ეგრეთ წოდებული ტვინის რეცხვის ტექნიკა, როგორ მოქმედებს ადამიანებზე. ამ ყველაფერზეა და მეორე და ჭარბობს ჟარგონი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ჟარგონია გამოყენებული და სხვა შეიძლება საინტერესოა, ეს არის ბრიტანულ, ამერიკული და რუსული ჟარგონი არის. ქართულად რამდენად კარგად არის? ძალიან კარგად, იმიტომ რომ აქ რუსული ჟარგონი არის დიდი რაოდენობით გამოყენებული დედანშიც და ქართულადაც ძალიან ისე ბუნებრივად გადმოდის, იმიტომ რომ ჩვენს ხშირად ვიყენებ ჟარგონში რუსულ სიტყვებს, ხო? შესაბამისად ძალიან იოლად გადმოდის. და მეორე და მთავარი წიგნი დღეს რაზეც უნდა ვისაუბროთ და რა წიგნიდან გამომდინარეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის ლევან ბრეგაძე, ქართული ჟარგონის ლექსიკონი. ბატონ ლევანი არის ცნობილი და ერთ-ერთი ავტორიტეტული კრიტიკოსი. ბატონ ლევანი შემოგვიერთდა ამასობაში. ბატონი ლევანი შემოგვიერთდა. მე ორივე ერთად მედით გადავა. ერთის დავითმოთ ეს პატი. გამარჯობა, მობზანდით. მობზანდით. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონ ლევან. აი დავდანდით და ქეთო შეჩვენთან მოდი მაშინ. ჩემი ჩვენ შუაში ჩვენ. აი ხა სწორედ თქვენი წიგნის შესახებ საუბრობდით, როდესაც თქვენ შემოგვიერთით, ეს არის, ესე იგი, წავიკითხავ, ეს არის მესამე შევსებული გამოცემა, შეიცავს 1500-მდე ჟარგონულ სიტყვას და გამოთქმას, ყველა სიტყვას და გამოთქმას, თან ახლავს საილუსტრაციო მაგალითები კონკრეტული მწერლების შემოქმედებიდან. ამ ჟარგონეს, ბატონ ლევან, როგორც ვიცი, აგროვებდით 30 წლის განმავლობაში, ანუ საკმაოდ დიდი ხანი მუშაობდით და შესაბამისად მიჩნდება კითხვა, რა არის ჟარგონის გაჩენის, როგორ ჩდება ჟარგონი, რა განაპირობებს, რა ფსიქოლოგიური мотиваცია არის, ხო? კი ბატონო, ოღონდ მეტი ახლა 30 არა, როცა გამოვიდა პირველი გამოცემა 1999 წელს, ძალიან მინდოდა რომ საუკუნე ესე არ დამთავრებულიყო, რომ არ ქონოდა ჟარგონის ლექსიკონი და ბაკურს თუ ლაკაური შემწოვეთ მოვახერხე, ეს არ მოხდა ასე და მე 20 საუკუნეში ბოლოს უკვე გქონდა, ჩვენ ის პატარა იყო ბევრად ვიდრე ეს არის 600-მდე სიტყვა და გამოთქმა იყო მასში, მანამდე ესენი დაუბეჭდე გაზეთ ალტერნატივის ფურცლებზე ვაქვეყნებდი გაგრძელებებით, როგორც მასალას ჟარგონის ლექსიკონის, როცა ბაკურმა ნახა ეს გაზეთში ეს მასალას, ასაც ვეძახდი მე, თქვა რომ ნუ დავტოვებთ ამას მასალად, გავაკეთოთ ლექსიკონიო და გავაკეთეთ მაშინ ეს პირველი პატარა. მეორე გამოცემაც გამოვიდა 2005 წელს, უკვე იქ იყო 1000-მდე სიტყვა და გამოთქმა და ეს არის მესამე, რომელიც გამოვიდა შარშან, 1500-მდე ჟარგონული სიტყვა და გამოთქმა. ეს კულტურაზე პრეტენზიის მქონე ერს უნდა ჰქონდეს აუცილებლად. რა თქმა უნდა, უნდა ჰქონდეს. რასაკვირველია, როგორც ბევრი რაღაცა, რაც უნდა ჰქონდეს და არა გვაქვს. თუნდაც დავრჩეთ ლინგვისტიკაში, ენაში დავრჩეთ, ბევრი რაღაცა უნდა ჰქონდეს და არა გვაქვს და მეკურს რო არა გვაქვს გასაკეთებელი, ეს უნდა გაკეთდეს ეს. ბატონო ლევან, არ მიპასუხნი ამ კითხვაზე. თუ გინდათ ახლა სხვა კითხვა. ძალიან საინტერესო იქნება. რატო ჩნდება ჟარგონი? ჩნდება რა განაპირობებს, ხო? ყველა ენაში არის ეს ჟარგონი. ამას კლა ზუსტი თუ ვიქნებით, უნდა უწოდოთ ახალგაზრდული ჟარგონი და
გაზეთში რო ბეჭდავდი, ასეც ეწია რა იმას. იმიტომ რომ ჟარგონი ბევრნაირი არის, პროფესიული ჟარგონი, ექიმებს თავისი ჟარგონი აქვთ, მხატვრებს თავისი ჟარგონი აქვთ, ინჟინერებს თავისი ჟარგონი აქვთ, პროფესიული ჟარგონები, ესენი ჟარგონები არის. ახლა ექიმი რო ნიტყვის დაავადება ალაგდაო, ეს მათი ჟარგონია, ალაგდაო. ანუ ნიშნები აღარ, რა თქმა უნდა, ჟურნალისტებსაც და ყველას. გარდა ამისა, არსებობს, არ ვიცი იმას ჟარგონი უწოდო თუ არა, არგო, ანუ ქურდების ენა. ეს სხვა რამე არის, თუმცა აქედან ზოგიერთი სიტყვა და გამოთქმა შემოდის ახალგაზრდულ ჟარგონში, რომელიც შემოდის, ისინი ცხადია, უნდა იყოს ასეთ ლექსიკონში და ისე სხვადასხვა რამეა, ახალგაზრდული ჟარგონი სხვა რამეა და ძირითადად მაინც ახალგაზრდებშია, ხო, ეს გავცელებული. ეს არის ახალგაზრდებში, საკმარისია მეტნაკლებად ხანგრძლივი დრო დახონ ახალგაზრდებმა ერთად, რომ აუცილებლად გაჩნდება ჟარგონი. ყველა ენაში აუცილებლად. და სად უწევთ ახალგაზრდებს დარჩენა კარგახნით ერთად? ძირითადად სასწავლებელში, სკოლებში. შუა საუკუნეებიდან, სადაც იყო სკოლები, იქვე გაჩნდა ჟარგონიც. შუა საუკუნეებიდანვე სკოლები, სასწავლებლები, ჯარი, ჯარში არიან ერთად, სპორტი იქ არიან და აი ეს სფეროები, რაც მთავარია, ქუჩა, ქუჩაში არიან ერთად. ყველაზე მრავალფეროვანი ჟარგონი სამ. ახლა უცნაური ამბავი ხდება. ყველა ენაში ახალგაზრდული ჟარგონის უდიდესი ნაწილი მოდის სასკოლო ჟარგონზე. სასკოლო ჟარგონზე მასწავლებელს 9 სახელი აქვს, მერხს კიდე 15, ბეჯითი მოწაფეს თავის რაღაცა ქვია, ზარმაც მოწაფეს თავის 50 თავის. აქ თქვენთან წავითქე, სკოლას გონი ჯოჯოხეც თუ რაღაცას უწოდებენ გერმანიაში. ხო და ჩვენთან ჟარგონზე. ჩვენთან ეს უცნაური ამბავია რა. მე ამისი ახსნა არ შემიძლია, რატო არის ასე? ჩვენთან არა, თითქმის არ არის სასკოლო ჟარგონი. ანუ რაზაც ძირითადად მეყნობა უცხო ური ახალგაზრდა ეკონე ჟარგონი ჩვენთან ეს თითქმის სულ არ არის. რა არის? სპარგალკა, უცხოურიდან, რუსულიდან, რუსულისთან შემოსული სპარგალკა, შატალო, მას რუსულის კალკი, ხო? მას ეს ასეთი და თითქმის ეს არის რა. თითქმის ეს არის. ბატონ ლევან, ბარემ აქვე კითხავთ. ერთი ვნახე ახლავე გეტყვით. ერთი ვნახე ძველ წიგნში. ძველ ქართულ წიგში ვნახე, თურმე ორიანს ეძახოდნენ კუდიანს. კუდიანი გამომაყოლა. ხო, მიიღო. ხო და იმ დროს ნახე, რომ ეს უკვე გამოსული იყო, თორე აუცილებლად შევიტანე. რა მეკითხებოდი? დიახ, აი კითხვა, აქვე რახან სასკოლო ჟარგონის უქონლობაზე ვისაუბრეთ. არის ასეთი აზრი, რომ ქართული ჟარგონი მეტის მეტად მწირია და ის ძირითადად არის რუსულის, ასე ვთქვა. ხო, ეს მინდოდა მეკითხა. ძირითადად რუსული ჟარგონი ყოველთვის ძირითადად რომელიღაც სხვა ენას ეყრდნობა. არ არსებობს ავთენტური ქართული სიტყვები? საზოგადოდ არსებობს. საზოგადოდ ჟარგონის დიდი წილი ყველა ენაში მოდის ებრაულ სიტყვებზე მოდის. ებრაული. აი თქვა, ასეთ რაღაცა რომ ავიღოთ, რომ შესაძარებლად ინგლისური, ინგლისურში არის ძალიან ბევრი ფრანგული წარმომავლობის სიტყვა და ეს სალიტერატურო ლექსიკის კუთვნილება უკვე და არისტოკრატები ლაპარაკობდნენ ფრანგულად და აი ამ არისტოკრატული ამ ზედა ფენის მეშვეობით შედიოდა ეს ენაში. და იმავე დროს ქვედა ფენის მეშვეობით შედიოდა ისე როგორც ხენოში ინგლისურშიაც ებრაული ლექსიკა. ეს იყო უკვე დაბალი ფენების ალაპარაკო ენა. აი ესე ხდებოდა ყოველ ჩვენთანაც უამრავი სიტყვა. და შესაბამისად ლიტერატურაში იშვიათად იყენებდნენ როგორც მარგინალურ ენობრივ მხარეს, ხო? და ახლა დღეს თანამედროვე ლიტერატურაში მოდებულია ჟარგონი და ხო არ არის საშროება რომ თლიანად ჩაანაცვლოს ეს აკადემიური სალიტერატურო? ხო და ძალიან ცუდი იქნება თუ ჩაანაცვლოს. ჟარგონი როგორც ერთი ფერი მხატვრის პალიტრაზე. პალიტრაზე ხატვრის ბევრი ფერები აქვს. ასევე გვაქვს ჩვენ წელებსაც აქვს ბევრი ფერები. აქვს არქაიზმები, აქვს დიალექტიზმები, აქვს ნეოლოგიზმები, აქვს ბარბარიზმები და აქვს ჟარგონი. ახლა აქედან ერთ-ერთს რო მიანიჭო უპირატესობა და მთლიანად დაწერო კეთებას რაღაცებით და მოსაწყენია ძალიან თქვა მთლიანად დაწერო არქაიზმებით, რო დაწერო მთელი ტექსტი არ გამოვა. ან მთლიანად ჟარგონი. ან მთლიანად ჟარგონი. ესეც კეთდება და მოსაწყენია ძალიან. დაეთანხმებით ალბათ, მოსაწყენია ძალიან ისე რომ მთლიანად დიალექტი. ახლა სტილის გზნობა უნდა ქონდეს. იძლევა საშუალებას, აი ეს
Braval ფეროვნება, ენობრივი პალიტრის იძლევა საშუალებას, რომ კარგი ტილო შექმნას. Ატა გახსენდება თანამედროვე ქართველი მწერლის რომელიმე ისეთი ნაწარმოები, სადაც გამოკვეთილია ეს ჟარგონის თემა. Რა თქმა უნდა, რამდენი ძგნა აკამორჩილაძეს. Თლიანად ჟარგონზე დაწერილი რომანებიც კი აქვს აკამორჩილაძეს. Თლიანად ჟარგონზე აქვს ბევრი მოთხრობა ზაზა ბურჭულაძეს. Агретве лаша бугадзес ракуя პირველი ზურა ზურა ბლეჟავას კი და ნუ ბევრი ახლა ძალიან მოდაში ეს და ის რაც მოდაში შემოდის უკვე ცოტა საერთოა მე კითხა ნუ კომერციულობას ხო არ უწყობს ხელს ეს ამავდროულად რაც უფრო გასაგებია ერთხან შეუწყობს მერე უკვე საწინააღმდეგო ეფექტს მოიტანს ის რაც საზოგადოდ არის ასე რაც მოდაში შემოდის უკვე საეჭო ხდება იმისი ღირებული ხდება საეჭო მოდას მოდური სიტყვები უკვე ყურს აღარ უხეშად ხდება ყურს სიტყვა რომელიც რა მოდური ყოველ წუთში რომ იხმარება და რომ მოგბეზდება ეს და ბოლოს მოგბეზდება ჟარგონი როგორც ძალიან სწრაფ წარმავალი რამეა ძალიან სწრაფ წარმავალი რამეა რამდენიმე შესაბამისად შეიძლება ვერ გავიგოთ თქვათ 5 წლის წინ დაწერილი ჟარგონით დაწერილი ტექსტი ხო რა თქმა უნდა ჩემი ასაკის ხალს არესმის მაგალითად არესმის დაგნარი აიწია რომ უთხრა არესმის რომ ჩხუბი დაიწყო აღვერ გებულობენ სამაგიეროდ ახალგაზრდებს არესმით ასეთი რაღაცა თქვა რა გეჩი არ გეგონო ან აი მე არ არესმის არის ჩვენ ან ტობენაშა ხო აი არესმის არის ტობე ნებრაული სიტყვარი კარგს ნიშნავს და ჩემს ახალგაზრდობაში ძალიან გავრცელებული იყო ქართულში. ახლა აღარ ეხმარება და ბევრ მას ნაშა არის და არის. თითქმის, მაგრამ ისე გავრცელებული აღარ არის, როგორც ადრე იყო. მაგრამ დარჩა. არის ზოგიერთი სიტყვა, ყველა თაობამ შეინარჩუნა, ასეთი არის მაგალითად ასეთი არის ბაზარი არა ბაზარი მაინც და მაინც ძალიან ძველი არ არის იმ სიტყვაზე მაქვს ლაპარაკი რომელიც გრიშაშვილმა ჯერ დაამკვიდრა და მერე უკვე აღარ მომწონს რომ ამბობდა ერთი ლექსი აქვს მას ონავარი ქვია საბავშვო ლექსი არის და იქ უწუნებს ახალგაზრდა ბიჭებს ლაპარაკს უწუნებს და ასეთი ადგილი აქვს იმ ლექსში იშკილები ხოში მაქვს ბითური არა რო აი შენი სიტყვები საუნჯე და სალარო და ან ხოში ხო ლაპარაკი ხოშზე რომელმაც ყველა თაობას ასე ვთქვათ ყველა თაობას მოემსახურა სპარსული სიტყვა გახლავთ და ნიშნავს სურვილს ხოში ხო ხოშიანია ეს გამიგია ხოც ხშირად ხმარობს სასურველია ხო და აი ეს მე დავამკვიდრეო ამბობს მე გაიმეორესო ამან და ახლავ აღარ მომწონსო აჰა იშკილები ხოშინავს მეთორი არა რომ აი ესეთ რაღაც მან საინტერესო არის ინტონაციით ხანდახან ინტონაცია ქმნის ჟარგონს არაფერი საჟარგონი არ ჭირს აი ამ გამოთქმას გიშაშვილი რომ მან დახსნა არა რო რა არის ახლა არა რო რატო უნდა იყოს ჟარგონი არ არის ჟარგონი სანამ არ წარმოთქვამ ისე როგორც თბილისში წარმოთქვამ არა რო როგორც კი ასე იყვი მაშინ ნიშნავს აბარა რა თქმა უნდა ეგრე არ არის ხო და სხვა მნიშვნელობებიც აქვს პატა იპოვე რამე საინტერესო კი იპოვე აი სიტყვა რომელიც უცენზურო არის და ამის განმარტება საინტერესო არის ახვარი იოსებ გრიშაშვილი ასე განმარტავს ანგალი უპატიოსნო გამოუსადეგარი ავარა ქალაქური ლექსიკონი მაგრამ საილუსტრაციო მაგალითები არ მოაქვს ვიცი ახვარი ხარ დამაგოგოს შეეში ზურაბ სამადაშვილის ნაწარმოებიდან არის აქ ყველა ჟარგონს დართული აქვს კონკრეტული ლიტერატურული ნაწარმოებიდან საილუსტრაციო მასალა და ეს ხდის საკითხი ბატონ ლევან ბევრად უფრო დღეს ჩვენ დღევანდელ გადაცემის დასაწყისში ვახსენეთ უკრაინის თემა და ჩვენი ამ ბლოკის დრო უკვე იწურება და მე ჩვენ გვინდა ყველა სტუმარს ვთხოვოთ რომ რაიმე კომენტარი გააკეთოს მომხდართან დაკავშირებით მე შინოდა რომ არ დამეგვიანებინა იმიტომ რომ წუხარ თელი ღამე უყური ამას
არ ვიცი რა, რაღაცა უცნაურია 21 საუკუნე არის და ადამიანები პრობლემებს, რაღაცა საზოგადოებრივ თუ სოციალურ პრობლემებს წყვეტენ ისე როგორც მილიონი წლის წინ ველური ადამიანები წყვეტდნენ. ეს არის ძალიან უცნაური რამე. ძალიან უცნაური, როდესაც ისეთი გახდა ცხოვრება, რომ ის რამდენიმე ათეული წელი მაქსიმუმ რომელიც მოუცია განგებას შენთვის რომ ადამიანად იყო და დაატკდე ამ ყველაფრის ყურებით, მე ხო ვეღარ ნახავ. აი ამის ნაცვლად ერთმანეთს უსწრაფებენ სიცოცხლეს ტყუებით ბომბებით, თითქოს ისე არ მოვიდოდეს სიკვდილი ცოტახანში, ისე არ მართლაც ავიდოდეთ ამ ქვეყნიდან, რომ მე უკვე ვეღარასოდეს ვეღარ დავინახავ და ვეღარ დავბრუნდება, ვეღარ დავინახავ ამ ყველაფრის. ძალიან უცნაური ჩანს ეს ამბავი და არ ვიცი რა, რატო უნდა ხდებოდეს ასე, მე არ ვიცი. შეიძლება, რა ვიცი, მე ჰუმანიტარი ვარ და ასე მგონია, რომ ჰუმანიტარული განათლების ნაკლებობა მგონია ამის მიზეზი. ჰუმანიტარული ადამიანის ეს ადამიანი ცოდნეობის ნაკლი მგონია ეს რაღაც ჩამორჩა ეს და ყველაფერმა გაუსწრო უკვე ამ დიდი მადლობა ბატონი ლევან ბრეგაძე კრიტიკოსი და აი ამ არაჩვეულებრივი წიგნის ქართული ჟარგონის ლექსიკონის მე მგონი ბევრ საინტერესო ჟარგონს ამოვიკითხავთ სწორედ ამ და აღმოვაჩინე დიდი მადლობა ნამდვილად დიდი მადლობა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით